ერთი წამი გზაზე შეიძლება ყველაფერს წყვეტდეს. სწორედ მაშინ ყველაზე მნიშვნელოვანია, როგორ არის დაცული ბავშვი. სამგზავრო სავარძელი ეგრეთ წოდებული ქარსიტი 71-82%-ით ამცირებს ბავშვის მძიმე დაზიანების რისკს. სწორად შერჩეული და დამონტაჟებული სამგზავრო სავარძელი იცავს ბავშვის სიცოცხლეს. იგი ერთადერთი უსაფრთხო საშუალებაა 0-დან 12 წლამდე ასაკის ბავშვების უსაფრთხო ტრანსპორტირებისთვის. და როდესაც მშობელი იწყებს ძიებას, თუ სად შეიძინოს უსაფრთხო, სერტიფიცირებული, სხვადასხვა დამოუკიდებელი ორგანიზაციის მიერ შემოწმებული სამგზავრო სავარძელი, პასუხი მარტივია: ლაბებე ბუტიკში. ბრიტაქსი, დუნა, აპა ბეიბი, ფოპა პედრეტი, პეკ პერეგო და ინგლესინა ეს ის ბრენდებია, რომელთაც ენდობიან, რომლებიც მრავალგზის გამოცდილია. ადაკის, შვედეთის პლუს ტესტის, ევროკავშირის, ბებე პარიზის ჯილდოების მფლობელი სამგზავრო სავარძლების ფართო არჩევანმა არ დაგაბნიოთ. ყველა სამგზავრო სავარძელს აქვს განსაზღვრული თუ რა წონის, სიმაღლისა და ასაკის ბავშვისთვის შეგიძლიათ გამოიყენოთ იგი. შეგიძლიათ აირჩიოთ უნივერსალური სამგზავრო სავარძელი და სამშობიაროდან გამოყვანის დღიდან 41 სანტიმეტრიდან 150 სანტიმეტრამდე გამოიყენოთ. ან ნაბიჯ-ნაბიჯ შეცვალოთ. ლაბებეში არ დაგრჩებათ განცდა, რომ უსაფრთხოების სანაცვლოდ კომფორტი დათმეთ, რადგან თითოეული სავარძელი შექმნილია სხვადასხვა სპეციალისტის მიერ, რაც გულისხმობს, რომ სავარძელი ბავშვს იცავს მძიმე ტრავმებისგან, უქმნის კომფორტს ბავშვსა და მშობელს, არ შეიცავს მავნე ნივთიერებებს, თავსებადია თქვენს ავტომობილთან. სამგზავრო სავარძელი არ არის უბრალოდ პროდუქტი, ის არის უსაფრთხოების ინჟინერია. იგი მუშაობს მაშინ, როდესაც დრო წამებში იზომება, როდესაც თავის თავზე იღებს დარტყმის სიმძიმეს. აირჩიეთ არა დიზაინი, არამედ სანდო, საიმედო ბრენდი. ლაბებე კი ის ადგილია, რომელიც თავის ქოლგის ქვეშ აერთიანებს ბრენდებს, რომელთა დნმ უსაფრთხოება, განვითარება და დეტალებზე ზრუნვაა.